მილია გუდუშაურმა აღიარა დანაშაული და 9 მილიონი ლარის სანაცვლოდ სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლდა. ანუ რა გავიგეთ, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების შესყიდვა კორუფციული ინტერესებზე იყო მორგებული, GT Motors-ი, რომელიც დაკავშირებულია ბექაუდი შარიასთან და არა კოხოძესთან, გუშინ ფორმულაზე თეკეტას მფლობელი დავასახელე და რა თქმა უნდა ის სწორი არ არის, საუბარი არის ბექაუდი შარიაზე, GT Motors-ზე, კახი კალაძის ძმაკაცზე, ახლა რო თბილისის საკრებულოშია და გავიგეთ ის, რომ ქართულმა ოცნებამ არა მხოლოდ საბავშვო ბაღებში ულუფა და საშუალო სკოლებში შენობები, არამედ სასწრაფო სამედიცინო მანქანების ფულიც მოგპარა. ანუ მოგპარეს ყველაფერი, ბიუჯეტი გაძარცვეს, თვითონ ოქროზოდები დაილაგეს და ამასობაში გვეუბნებიან, რომ აი ხა გაძვირებულ ცხოვრებასო, რომელიც კორუფციის გამო გაძვირდა. ანუ ჩვენი გაძვირებული ცხოვრების მთავარი მიზეზი არის ქართული ოცნება და მისი კორუფცია. და ეხლა რო ლაპარაკობენ ფასების კლებაზე, აი ესეთი ფარისევლობა აი გაუგონარი და წარმოუდგენელია. ცხადი და ნათელია ქართული ოცნების დამარცხების გარეშე ვერანაირი კორუფცია საქართველოში ვერ დამარცხდება. და კორუფციის სახე, ადამიანური სახე, არა ირაკლი ღარიბაშვილი, არამედ ბიძინა ივანიშვილია და მას მოეთხოვება პასუხი. ის არის პოლიტიკურად პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე.